საქსტატის მონაცემებით კარტოფილსა და ზეთზე ფასები შემცირებულია 30%-ით, პურზე 10%-ით, დიზელის საწვავზე 12%-ით. სურსათსა და საწვავზე ფასების კლება საქართველოში ინფლაციის დაბალმა მაჩვენებელმა გამოიწვია და ნოემბერში ის 0.1%-ით განისაზღვრა. მონაცემები შეაფასეს გორში რიგით მამოქალაქეებმა. აგრალურ ბაზარში დასაქმებულები ამბობენ, რომ ბოლო კვირებია ფასმა დაიკლო საკვები პროდუქტების მხოლოდ ნაწილზე, ხოლო უცხო ქვეყნიდან შემოტანილ პროდუქტზე ფასმა მოიმატა. Როგორც დაიკლო პირველ რიგში, გახდა 40 ასაღები. Კიდე ხალხმა დაიკლო, როგორი და ლარი და 30 და ისინი ლარი 80. Ხო. Კიტრმა პომიდორმა კი არ დაიკლო, პირიქითა. Tu ce mă uit, da, turcule, visini, cartuli, agarari, indelanța, da? Visini, tit pasia, ce de robita, izahian, kide mă uit, mă Cartofil mă scoate și vis ce ce da, da, e colo. Ce da, da, e colo. Erti o ce trei mai da, e colo. Tu mă ca ti șovi, samozat și șovi. Ia, ho, ce da, robiti, sa că la Jezberga, e pe halahal, ce lepși, de. Voi mate, se arată cum am unde e hlad. Ibeli tu dadis. Nakalebat. Ca nakalebat dadis, da, se hlad. Inde emzadebia na halțelitis, mai în școala picurobsului, a gata să e teorica. მოქალაქეების ნაწილი ამბობს, რომ ფასები ყოველდღიურად იზრდება. მეორე ნაწილი კი თვლის, რომ უმნიშვნელოდ, თუმცა პირველადი მოხმარების საკვები პროდუქტების ფასი შემცირებულია. Ნაკლებულია, ფული არაფულობს და დაკლებულია ყველაფერი. Ა ხან მემატება ხან დააკლება და რაღაც გამიგო. ასაკეთებს. სხვადასხვა ფასები აქვს და რა თქმა უნდა. ქალაქ სუპერში ვადა თუ შეიძლება ჩამონივარ ხოლმე რა ვიცი. Ანუ სახლში გაქვს პროდუქტები ძირითადად. Აი ლეხი რაც მოიყვანს ახს ეგარი. ამინდორი იტრი რა იგეთ რაღაცები რა. Რავია პაშადარებით რამ დაიკლო. Წამლემას დაიკლო. Წამალმას დაიკლო. ესა ყველა პროდუქტები თვითონ ხათ ურმა ზეთმა ხათ რამ და კი ზეთფას დაიკლო. Ზეთფა. Პურის ფასი როგორია სხვა პერიოდთან შედარებით? აი პურის ფასი რა ვიცი ხა, წინა დღეს პურს ყიდულა ხო 50-ათად ძალკავშენერი პურია და რა ვიცი ისე რა. ისა 70 თეთრი ახალი პურები. Რა ვიცი შო, სასაიაფიანი მაღაზია შევდივარ იქა და სასაიაფია იმას ავყიდულო, როცა მჭირდება რა. Ვერ გეტყვით. Დაკლებით ვირას დაგვიკლებს, თუ არ მოიმატა ყველაფერმა. Მით უმეტეს ახლა ახალი წლები მოდის. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ნოემბერში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 0.2%-ი, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 0.1%-ი შეადგინა.